აქ ლაბარატირიზა აქ ლაბარატია იმაზე რომ ეს მოდი ეს იმპერიალიზმები და განსაკუთრებით დომინირება დედამიწაზე დომინირებს დღეს ლიბერალური იმპერიალიზმი, ხომ ესე ვთქვა, ხომ? რომელიც ფაქტიურად ნეოლიბერალური იმპერიალიზმი ეს 1000ნაირს ახელენიქია, დომინირებს და რომელიც არის თავარი აქტორები. ანუ え, ჩვენ უნდა რას ვამბობთ ჩვენ ამით რომ იმპერიალიზმებს ზოგადად, ანუ როცა ეს არის სახელმწიფო იმპერიალიზმი, ანუ იმპერიები ამ ციტვის ტრადიციული გაგებით, ხო, მაგრამ იმპერიები რომლებიც მოქმედებენ თავიანთი ალგორითმები აქვს ა ინტერესების განხორციელების, მაგრამ არსებობს დღეს გლობალური ნეოლიბერალი ნეოლიბერალური იმპერია, რომლის რომელიც ასევე ახორციელებს ამ კორპორატოკრატიის ინტერესებს და ყველა სხვა სახელმწიფო წარმონაქმს ებძვის матри дистабилизациის ზვით აი ესე რომ ვთქვა ისინი ისინი მეიჩნევენ რომ სხვა სახელმწიფოები არ უნდა არსებობდნენ როგორც ცივცის და კაცობრიობის კონტროლის სახელობები შეიძლება ასე ვთქვათ ციფრულ ციფრული საკონცენტრაციო ბანაკი რომ ის რაც გამოიყენეს მაგალითად ეს ეპიდემია ჩნობილი ესეც რეპეტიცია იყო თუ მცდელობა იყო да ахла კიდе ахал сценарс самуშევებენ და მუშეობენ ამ მიმართულებით ესეგრეტწოდებული კлауშობის ესე თქო ცნობილი ეს ინკლუზიური კაპიტალიზმი და ასე შემდეგ და კლიმატ კლიმატური ესე თქო ტრიცეს რიგი და სხვა და სხვა ეს ეს იდეოლოგია ამაში მეტნაკლებად ну უკრაინა რო ახლა მთლიანად დაქვემდებარებული და გარემარცვაზე ამაზე ვისაუბრეთ რუსეთშიც იგივე სიტუაცია არის, თუმცა იქ медициნა აღდგობა ხდება, ვინაიდან რადგანაც ეს მაინც დიდი იმპერიის, ასე ვთქვა, ნემგვიდრე სახელმწიფოა. და იქ ეს ღიაத் ვერ ახორცელები, თუმცა საინტერესოა როგორი პროცესები ვითარდება თვითონ რუსეთში. აი, მაგალითს ვითყვი რაი, მაგალთად იგივე კლიმატური დრისტეს რისკი რომელიც ხადია წარმოადგენს ერთგვარ, ასე ვთქვათ, ამ გლობალისტური ორგანიზაციების ერთგვარ საფრახნის, როგორ გახსნან ეს ესე ვთქვათ, როგორ დაურგონ ჰერმეტულობა ამ სახელმწიფოებს, ხო? აი, ეკუმენა იყო, მაგალითად, მოსკოვში ესეთი კონფერენცია, კერძოდ, რაზე იყო ეს, რუსთან და კავშირებით. э, როგორ უნდა ანუ კონგრესი გაეროსეგიდით არის ეკუმენა შექმნილი, კონგრესი პასუხისგებელია ნიანსირებ გლობალური, გლობალური კონგრესი პასუხისგებელია ნიანსირებისაც, ეგრეთ წოდებული შეფერილი ფინანსირებისაც. რა არის ახლა ფინანსირების შეფერო? რითი უნდა შეფერო? ხუმცადე არასაფერავით ხომ ჩვენთ. არამედ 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 ესე იგი, ისეთი ტიპის ფინანსირებით რომელიც იქნება პასუხისმგებელი ანი კლიმატური ცვლილებების თვალსაზრისით. ანუ ფინანსები უნდა დაიმართებოდეს ფინანსები. ლაბარაგია, რომელ ფინანსებს ოფლიო ბანკის სავალდო ფონდი და ასე შემდეგ. იმისათვის, რომ გლობალური ფ giáს რიგი იქნას დამყარებული. აი, და ამას საქართველოს მემართა პუტინმა და მემართა ნიშუსტინმა. ეს მემართვები ერთ-ერთი იმეორებს იმ нараტივს რომელიც აი ამ ოფლიო ამ კлауშოვის ოფლიო ეკონომიკური ფორუმის დაოსის ეკონომიკური ფორუმის არხით ხედავთ და ნეცნობილი ციგნის ხო დიდი განულებ